მიხეილ ჯავახიშვილი. დაიბადა 1880 წლის 8 ნოემბერს. 18 ნოემბერს მოინათლა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში სწორედ მიხეილობა დღეს და ამიტომ სახელად მიხეილი დაარქვეს. ჯავახიშვილი თავის გვარზე წერდა: ჩემი ნამდვილი წინაპრები ჯავახიშვილები არიან. ჩემს წინაპარს კარცხში კაცი შემოკვდომია. იქიდან გაქცეულა და ქიზიხში გადასულა, სადაც იქაური გვარი ტოკლიკიშვილი აუღია. მან წარუშლელი კვალი დატოვა შვილიშვილის ცხოვრებაში, რომელმაც მრავალი წლის შემდეგ მისი სახე თავის ნაწარმოებში უხვდა. არსენა მარაბდელში, სალთვალათე დევი, ღვთისავარ, სწორედ ანდრობურნაძე მისი პროტოკოლი. მოგახსენებთ, მოგახსენებთ. თავკაცების კრებულს თავიც უნდა გამოებას. ვინც საერთო საქმეს დაიწყებს, ყველა ღვთისავარს უნდა მიადგეს. რადგან ყველა საქვეყნო საქმეს ის ნათლავს, ის აზრდის, ჰკვებავს, მისდევს და მიუძღვება. შუაკაციც ის არის და წინამძღოლიც. კახეთი და არაგვიც კი მღეროდა არსენას მამაზე. სალითვალი აქვს ღვთისავარს, ორით ნეტარას იქმოდა, ეშმაკსა ხარკი მიჰქონდა, დევი დამრთხალი მირბოდა. დაბრძანდით. ბატონო მოსამართლე, ძვირფასო მსაჯულებო. ისმენთ. მოგეხსენებათ, წერაქვში სკოლა არ იყო. არ იყო. ამიტომ 7 წლის მიხეილი პრიბოლიეს სასწავლებელში მიაბარეს, სადაც ერთი წელი დახო. შემდეგ კი 1888 წელს გაიხსნა თუ არა ჯენა ოღლის სასწავლებელი, მიხეილი ამ სასწავლებელში გადავიდა. ძვირფასო თანამემამულენო, გილოცავთ ამ მართლა დიდ დღესასწაულს. ჩვენ ძალიან კარგი მეხსიერება გვაქვს. ჩვენ ყოველთვის ვიცით, ვინ იყვნენ ის დიდებული ხალხი, ვინც ჩვენ სამშობლოს სანთლებად გადაიქცნენ. დღეს ყველამ ვიცით, რომ მიხეილ ჯავახიშვილი არა უბრალო სანთელი, არამედ კელაპტარია, რომელიც დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. დღეს განსაკუთრებით აქტუალურია. ყოველ დღე უნდა გადავხედოთ და ყოველ დღე უნდა დავფიქრდეთ. ყოველ დღე უნდა ვიფიქროთ, თუ რა იყო სულ უახლოს წარსულში, რა იყო, როგორ უნდა ვიაროთ. და ასეთი დიდი ადამიანები, ასეთი დიდი მწერლები ყოველთვის გზას გვინათებენ, გვინათებენ და გვეუბნებიან, თუ რა საშინელებაა ტოტალიტარიზმი. მიხეილ ჯავახიშვილი ქართული სიტყვის უბადლო ოსტატია. აქ ქვემო ქართლის ამ პატარა მიწაზე აიდგა მან ფეხი. აქ ეზიარა იგი ჭეშმარიტად ქართული სიტყვის მადლს. მის უკიდე განოს სიღრმეს, მისი შემოქმედებით უცვლელი და მისთვის ღირსეული ადგილი დაიკავა ქართულ მწერლობაში. თუ ვინმეს მაგონებს მიხეილ ჯავახიშვილი თავისი ძლიერი სუნთქვით, თავისი სიმაღით, ტემპერამენტით, მაგონებს დიდ რუსთველს, მის ხმებს: ჰე ღმერთო ერთო, შენ შექმენ სახე ყოვლისა ტანისა, შენ დამიფარე ძლევამეც დასათურ გუნალად მე სატანისაო. მაგრამ უფრო ზუსტი იქნებოდა, თუ ვიტყოდით, რომ ჯავახიშვილში ყიჟინობს, ბორგავს ჩვენი დაუოკებელი სისხლი, რომელმაც გამოიარა ათეულობით საუკუნეები და მოვიდა ჩვენ დღემდე. ეს სიტყვები სწორედ აქ წერაქვში წარმოთქვა ჩვენმა თანამედროვემ და უკვე კლასიკოსად აღიარებულმა დიდმა რეზოინამიშვილმა წერლის ტრაგიკული აღსასრულიდან 50 წლის თავზე. ისეთ ეპოქაში მოუწია ცხოვრება, როცა განუკითხავობა და ფასეულობის დევალვაცია იყო ნორმა და ყოველდღიურობა. ჩვენც ვიყავით მომწრე აი ესეთ სიტუაციის.
მაგრამ იგი გაუტეხელი დარჩა. ბოლომდე წერლობაშიც და ცხოვრებაშიც ვერ უღალატა საკუთარ თავს. ქართულ სიტყვას, ჭეშმარიტ წერლობას და თავისი ქვეყნის უკეთესი მომავლისადმი წმენას არ გაითქვიფა ტოტალიტარიზმის მანქანაში. გუნდუკი ვერ უკმია მათ, ვით ფარისევლობას ამკვიდრებდა და დიადი მიზნების მისაღწევად დიდ ტერორს მიმართავდა, ვისაც ადამიანების სიცოცხლე არაფრად უღირდა. ეს გაჯიუტება აკი თვითონაც აღიარებდა და პროგნოზს აკეთებდა, რომ მე რომ გავჯიუტდები, ცხრა უღელი ხარკამეჩი ვერ გამწევსო. ძვირად დაუჯდა საკუთარი სიცოცხლის დათმობად, მაგრამ ამას შეგუებული იყო, რადგან იცოდა, ტკიცედ ჯეროდა კიდეც, რომ წყალნი წავლენ და წამოვლენ, ქვიშანი დარჩებიან და მართლაც ასია, ვერაფერი წალეკავს ჭეშმარიტ ხელოვნებას, პირუთვნელ სიტყვას, მედგარ სულს. მედგარი და გაუტეხელი დარჩა ჩეკა ჯურღმულებში, უამრავი რამ დააბრალეს, მაგრამ ის ყოველთვის დიდ ვაჟკაცად და გაუტეხლად დარჩა. აქ მის მშობლიურ მიწაზე, მშობლიურ წერაქში, მისი პირობითი საფლავია. თაწმინდაზე კი რეპრესიების მსხვერპლთა სიმბოლური განსასვენებელი. თვითონ მიხეილ ჯავახიშვილი კი ყველგან არის, რადგან იგი ზეციურ საქართველოშია. დახურებს იგი თავის მშობლიურ სამშობლოს, თავის საქართველოს, თვითოული ჩვენთაგანის, ქვეყნის, ერის, ქართული ენისა და წმენის ერთგულებას კარნახობს. ისევ ჩვენი თანამედროვე კლასიკოსის ნათქვამს მოვიხმობ: ჩვენი თავმოყრა აქ ჯავახიშვილის გასაგონად, ჩვენ მასთან ვართ, იგი ჩვენთან არის ჩვენ გულებში და იყვნენ მშვიდად მისი წამებული ძურები. რამე თუ ჩვენ ფიზლობთ, ჩვენ ვიბრძვით, ჩვენ ვიცავთ ჩვენი ქვეყნის ბედსა და სინდის. აქ ჩავზახოთ მისი ბავშვობის მიწას. მადლობა მთებო, ველებო, წყლებო, ხეებო და ხალხო, ბალახებო, თქვენ რომ ატარებთ აქ მადლობა ადამიანებს, რომლებაც აღზარდეს მისი დიდი სული, აღორძინება, განმტკიცება და ბედნიერება ამ უმშვენიერეს მხარეს. კიდევაც დაიზრდებიან ალგეთს ლეკვები მგლისარიო. ეს იყო მთავარი პერიფრაზი და კვლავ გავიმეორებ, იმიტომ რომ მრავალჯერ გაუმხნევებია მას საკუთარი თავიცა და საკანში მსხდომნის, როცა დასახვრეტად მიყავდათ. მზად იყო თავი შეეწირა საქართველოსთვის, მისი სიცოცხლით, მისი სიცოცხლის ხელმყოფთ კით შეუძახებდა: თქვენ მე მომსპობთ, მაგრამ იმას ვერასდროს ვერ მოსპობთ, რაც მე დავტოვე საქართველოს მიწა-წყალზე. მე ისეთი მუხა დავრგე, რომლის ფესვებს თქვენ ვერასდროს ვერ ამოფხვრით. მე გამანადგურებთ, მაგრამ იმას ვერ მოსპობთ. ჭეშმარიტად ასია, ჭეშმარიტად ასე. უკვდავების შარავანდედი ადგას მიხეილ ჯავახიშვილს. უკვდავის უკით არის გაბწკინებული მისი შემოქმედება, რომლის ნათელი და სიბრძნე ჩვენ მომავალ თაობებს გადასწუდება. დღეს ჩვენ მთელ თანამემამულეებს, ქვემო ქართლესა და მთლიანად საქართველოს ულოცავთ დიდი ქართველი მწერლის, აი აქ დაბადებული ადამიანის, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა საერთოდ არამარტო საქართველოს, არამედ კაცობრიობის განვითარებაში, ერთ-ერთი პროგრესული ადამიანის, მიხეილ ჯავახიშვილის 125 წლის იუბილეს
გილოცავთ და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ აქ მოვიდა ხალხი იმიტომ რომ პატივი უნდა მიაგოს ესეთი დიდი ადამიანების ესეთი პროგრესული ადამიანების ხსოვნას. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ და ეს არის გზა მაჩვენებელი, ეს არის სანთელი, რომელზეც შემდეგ უნდა იაროს მთლიანად პროგრესულმა კაცობრიობამ.